პირველი საქალაქო ბიბლიოთეკა მაწანწრის ბიბლიოთეკასაც ეძახით. ვინაიდან ეს ბიბლიოთეკა 1921 წელს გახსნილა მაწანწარაზე ამ უბანში ყოფილ 1905 წლის მაშინდელ 1905 წლის 1918 წელს. შემდეგში ეს ქუჩა ამ ქუჩას დაერქვა მახარაძის ქუჩა და ახლა უკვე ჭავჭავაძის ქუჩა არის. Ну, შეთაშურის მინდა ვთქვა, რომ წელს ჩვენს ბიბლიოთეკას 100 წლის იუბილე აქვს, იუბილარია. ჩვენ ვართ 4 თანამშრომელი, ერთი ტექნიკური მუშაკიც ყავს. მე ვმუშაობ 34 წელია რაც ბიბლიოთეკაში ვარ. პირადად მე, რაც ბიბლიოთეკაში. ქალბატონი ლამზირა დანელია, რომელიც 41 წელია რაც ბიბლიოთეკაში მუშაობს. ქალბატონი ჯედალეშვილი მარიამი 42 წელია, 14 წელია რაც ამ ბიბლიოთეკაში მუშაობს. 42 წელია ბიბლიოთეკაში რაც მუშაობს. ქალბატონი ქეთევან ჩანგაშვილი 26 წელია რაც ამ ბიბლიოთეკაში და ისე უფრო მეტი. 46 წელია რაც ბიბლიოთეკაში მუშაობს. ჩემი საქმე, მე ვფიქრობ, რომ არ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩემი შეხედვით, აი ჩვენთან მოსული მკითხველთან საუბრით, მე მგონია, რომ რაღაცა ვაწვდის სულიერ საზრდოს, რაღაცა არა, ნუ აუცილებელია. ჩვენი არსებობა მომავალი თაობისთვის. ჩემი სამუშაო დღე იწყება, შემოდივარ ბიბლიოთეკაში. პირველ რიგში ვიმუშავებ ხელებს, ვიზომავ ტემპერატურას, შემდეგ მივიდივარ ჩემ მაგიდასთან, სადაც ფორმულიარები არ ლაგია. წინა დღის გაცემული ლიტერატურას, რომელიც ჩაწერილია ფორმულიარში, ამებს ვალაგებ აგერ ყუთი რომა იმაში, ვადის მიხედვით თავისუფლებს ცალკე ორნაირად არის დაყოფილი აქ თავისუფლები და ვადიანები. შემდეგ მივხედავ თვალსაჩინოებას, ციგნები როგორ არის გაწყობილი, რაიმე ხომ არ არის მკითხველი, რომ შემოდის, არის შემთხვევა, რომ შეიძლება ერთი ადგილიდან მეორეზე გადადონ, თავისუფალი დაშვება გვაქვს ძირითადში ან განსაკუთრებით დარბაზში. ამის შემდეგ უკვე ვაკეთებ იმას, რომ დილას როცა მოვდივარ, ყავს ჩვენ მემსახურებით არა მარტო აქ მკითხველს ბიბლიოთეკაში, ხო არიან ოჯახები, სადაც არიან ინვალიდი ხალხი, უყვართ კითხვა, მაგრამ ვერ ახერხებენ ფიზიკურად, არ შეუძლიათ რომ მოვიდნენ ბიბლიოთეკაში. ამიტომ მივდივარ მათთან ოჯახში, ვიგებ მათ ინტერესს, რას საკითხთან დაკავშირებით უყვართ კითხვა, რა თემაზე. შემდეგ ურჩევ ამას ლიტერატურას, არამარტო წიგნებს, არამედ პრესასაც, მიმაქვს მათთან და შემდეგ იქიდან აქედა წაღებული ლიტერატურას როცა გაუვა დრო და წაიკითხავს ის მკითხველი, მეორე შემოხლაზე მივდივარ და მომაქვს ადგილზე. აი ესე იგი, შენაცვლებით ვაკეთებ და ძალიან კმაყოფილები არიან. მოკლედ ისეთი კმაყოფილები, რომ მივდივარ, რომ ეთქვენ ეხსნებათ და დიდი მადლობა და აი ძალიან ძალიან კმაყოფილები და მე სიამოვნებას მარიჭებს, რომ 100 ადამიანებს ვეხმარები. ლამზირა დანელია. 51 წელი მუშაობ ბიბლიოთეკაში. პროფესიით პედაგოგი ვარ, მაგრამ ხანდახან მიმუშავია, მაგრამ მაინც ბიბლიოთეკა ვარჩი, ცოდნის წყაროა ბიბლიოთეკა. და კმაყოფილი ვარ ნამდვილად, მინოდა პედაგოგობა, მაგრამ ძალიან კმაყოფილი დავში ბიბლიოთეკაში მუშაობით. ყველანაირი ლიტერატურა, ყველა ჟანრი საკვაგს და ეს ჩემთვის პირადი სიამოვნებაა და პირადად მუჩებ კითხველებსაც, რა ჟანრის მიხედვით მოდიან, ახლა რა სურთ. იმის მიხედვით, თითქოს კი ვაკეთებ აგიტაციას მაინც ისტორიულ თემებზე. და მიხარია, რომ საქართველოში, ესე იგი, მარიან ახლანდელი თანამედროვე ბავშვები, რომლებიც კომპიუტერზე არიან მიმაგრებული, მაგრამ მაინც უყვარს წიგნები. და რომ მოდიან მეს მსიამოვნებს ძალიან და მიუხედავად იმისა, ინსულტ მიღებული ვარ, მაინც თანამშრომლებს დიდი კმაყოფილი ვარ და მუშაობ მაინც. ჯერჯერობით არავის არ უთქვამ ჩვენთვის, რომ შენ პენსიონერი ხარ, დაბრუნდი, ეხლა სხვა მოვიდეს. არა, ნამდვილად კმაყოფილი ვარ და სიამოვნებს მუშაობ ბავშვებთან. თავარი ეს პანდემიამ გადაიაროს, რომ ჩვენ ისე გავაგზავნოთ ველიურად მაინც მუშაობა. ჯიდალიშვილი მარიამი, ბიბლიოთეკარი, მუშაობს 71 წლიდან და ვემსახურები დარბაზის ხალხს, დარბაზს მოდის ბევრი, ზოგი აქ კითხულობს, ზოგი სახლში მიაქვს,
აი უნიკალური ციგნები რასაც არ გავცემთ სახლში. აქ მუშაობენ, აქ აკეთებენ ყველაფერს, ისე რომ იმათ უძღვები და მე მიხარიან რო და რა მიხარიან იცი? პატარა რო ვიყავი მე მინდოდა ბიბლიოთეკარობა და მე მშურდა იმის იქ ვინც იჯდა რომ მე იქ არ ვიდექი და ის იჯდა. აი ის თუ ნერვები მეშლებოდა რომ მე უნდა გავხდე ბიბლიოთეკარი აუცილებლად და ამ სულდა შეუცნებოდა. ვიტრო ვდგები, რომ ვდგები და ჩავიცვა და მოვიწამოვიდე. ჩემი მეუღლე არის სახლში ახლა არ მუშაობს და ჩხარა ვეუნები რომ წამიყვანე, არ დამოგვიანდეს. მინდა რომ აქ ამათთან ისეთი აი არ ვიცი ჩვენისთანა შეკრული კოლექტივი იშვიათია. თან ტელეფონითაც ურეკავთ სახლში, აბა როგორ ახარ, ორი დღე რო გავიდეს და არ დაუშვათ რაღაც იყოს, აბა როგორ ახარ, ცოტა თქო არ ახარ, აი ესე ვეხმიანებით ორი ოთხიანი. მე ბედნიერი ვარ ამათთან აბარ. მე ჩვენ გადმოველით სხვა ბიბლიოთეკიდან აქ 2007 წელში 16000 წიგნი გადმოვიტანეთ აქ და აი ჩვენ აი ოთხმა ამდენ წიგნებში ჩვენ წიგნით შეურიეთ. მოკლედ აი ძალიან ბედნიერებიც ვიყავით და რომ მოვრჩით და დავალაგეთ უყურებდით, ძალიან ბედნიერები ვიყავით სულ ყველანი.